არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? აი მე. ხუთიანი რომელია? სააკაშვილს. რა ვიცი, აბა ვის მივცემ, მეც არ ვიცი. ბიზნესმენი კაცი ვარ და მთავრობის გარდა ვერავის. საიდუმლოა, მე ვისაც ასე ვიძახ. სააკაშვილს. აი რომელიც კარგად მიექცევა საქართველოს. აი იმას. გადაწყვეტილი არ მაქვს. აბა რა ვიცი, ვინ ეს ვიცი სააკაშვილი, მეორე ვინ არის, რა ვიცი. არა მაქვს გადაწყვეტილი ჯერ. მიხეილ სააკაშვილს. ხუთ ნომერს. ვინც ჩვენთვის იქნება, რა თქმა უნდა, მე ჩემთვის სააკაშვილს. და ივანიშვილს. ივანიშვილს. აბა ვერ გეტყვი წინასწარ რა. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? მთავრობას. არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? ვინც ხალხის მხარეს იქნება. აი ეს. ვინც ხალხის დენიზ დენზი ამდენ გადასახადს გვახდევინებენ და არჩევნებში ხმას ვის მივცემ?